რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. როგორ მიმდინარეობს უცხოური ენების გამოცდა და როგორია წინასაგამოცდო რეკომენდაციები ისტორიისა და გეოგრაფიის გამოცდებისათვის. დღეს ჩვენ საუბრობთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. საზოგადოებისათვის ცნობილია, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები 2 ივლისს დაიწყო და დღეს აბიტურიენტები აბალებენ უცხოური ენების გამოცდას. სატელეფონო ხაზზე არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის უცხოური ენების ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი რუსუდან ტყემალაძე. მოგესალმებით ქალბატონო რუსუდან. გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო რუსუდან, როგორ მიმდინარეობს საგამოცდო პროცესი და როდის დაიწყო უცხოური ენების გამოცდა? უცხოური ენების გამოცდა დაიწყო გუშინ. პირველი სესია იყო ინგლისური და რუსული, მეორე სესია იყო ინგლისური, დღეს გაგრძელდა ინგლისური და გერმანული და დაგვრჩა მხოლოდ ერთი სესია, ეს იქნება დღეს 3 საათზე. ანუ რეალურად გვაქვს 4 სესია. ისიც აი ნამდვილად მშვიდად მიმდინარეობს. ფაქტიურად არ ყოფილა არც ერთი ზაი, რომელიც რაღაც პრობლემას დაგვანახებდა. ძალიან მშვიდია. ფაქტიურად ვერაფერს ვერ ვიტყვი, რომ რაღაც ისეთი პრობლემა იყო. საერთოდ არის ხოლმე ჩვენთან ისეთი ტრადიციული პრობლემა, ისეთ შედარებით ხანდახან ესაც ბავშვები ხშირად შივიან, მოსვენის ხარისხი, მოსვენის დავალების ხარისხი. თქვენ წარმოიდგინეთ ამ შემთხვევაში ჩვენ არაფერი ჩივილი არ მეგვიყიეს, რომ ძალიან კმაყოფილები ვართ. იმედია მეოთხე ვარიანტიც მშვიდად ჩაივლის. იმედი მაქვს და ფრანგული დარჩა ისევ 3 საათიან სესიაზე. ანუ 3 საათიან სესიაზე აბიტურიენტები ჩააბალებენ ფრანგულსა და ინგლისურს. 2 საათზე იწყება რეგისტრაცია ამ სესიისათვის. მათთვის ვინც გზაშია და ვინც უკვე მიდის საგამოცდო ცენტრებისაკენ და ისინი უსმენენ რადიო იმედს, იმედი მაქვს, როგორი არის თქვენი რეკომენდაცია? რა გაითვალისწინოთ? პირველ რიგში მინდა ვუსურვო ყველას წარმატება. ჩვენი რეკომენდაცია ჯგუფის არის, რომ მათ მშვიდად, წყნარად ყურადღებით წაიკითხონ ყოველი დავალების ინსტრუქცია და ამ ინსტრუქციის მიხედვით შეასრულონ დავალება, პასუხები სწორად ყურადღებით შემოხაზონ ან ჩაწერონ პასუხების ფურცელში. იციან ალბათ აბიტურიენტებმა, რომ ეს ნახევრად ელექტრონული გამოცდა, ეკრანზე კითხულობენ დავალებას და შეფასების პასუხის ფურცელზე გადააქვთ ეს საკითხები. დრო კარგად გაანაწილონ, გესმით არა ჩემი? დიახ, გვესმის, დიახ. დრო გაანაწილონ ისე, რომ 2 საათი და 40 წუთია უცხოური ენებისთვის და ისე, რომ გადატანაც მოასწოროთ დავალების შესრულებას. კიდევ არის რეკომენდაცია, რაც არის ხოლმე ოდნავ პრობლემური ყოველთვის, რომ აბიტურიენტები თემაში ან წერილში წერენ სახელს და გვარს. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ეს დავალება განოლდება და ძალიან გთხოვთ ძირფასო აბიტურიენტებო, რომ თქვენიან სხვისი მნიშვნელობა არ აქვს. ხელი და გვარი არსად მიუთითოთ. გამოცდის ხანგრძლივობა არის 2 საათი და 40 წუთი და ეს არის ყველა ენისათვის, ხო, თანაბრად გამოყოფილი დრო? ყველა ენისთვის თანაბრად არის გამოყოფილი დრო. ამ დროში შედის მოსმენის დავალება, რომელიც გრძელდება დაახლოებით 13-14 წუთი. იწყება მოსმენის დავალებით და შემდეგ უკვე ამ 13-14 წუთის შემდეგ მაშინვე აბიტურიენტი იწყებს სხვა დავალებებზე მუშაობას. დრო არის ოპტიმალური, არ ვიტყვი რომ ძალიან ცოტა ან ძალიან ბევრია, ოპტიმალური დროა, დიახ. რა შემთხვევაში არ გასწორდება ნაშრომი და როდის დაიწყება ნაშრომების გასწორება? იმიტომ რომ დღეს სრულდება უკვე უცხოური ენების გამოცდა. სადღაც 6-20 წუთი დააკვდება უკვე ჩვენ ყველა გამოცდის ის გვექნება, ასე ვთქვათ, ყველას ექნება უკვე ეს გამოცდა ჩაბარებული, მაგრამ არის გარკვეული ტექნიკური ოპერაციები, რომელიც შესრულდეს სანამ დავიწყებთ გასწორებას. ამიტომ ძალიან მალე, სადღაც 3-4 დღის მერე დაიწყება
გასწორება და მიიმედი მაქვს თვის ბოლოს ან და მოგეცო მაქსიმალურად ოპტიმალურ დროში ნაწერები გასწორდება ჩვენი ძალიან გამოცდილი გამსწორებლების მიერ. რა შემთხვევაში არ გასწორდება რა შემთხვევაში არ სწორდება ნაშრომი ქალბატონ რუსუდან? ნაწერი დავალება მინდა თქვა დავალება დავალება აბიტურიენტების აქ ვაპარაკი არ გასწორებაზე, მაგრამ დავალების არ გასწორებაზე, დავალება არ გასწორდება იმ შემთხვევაში თუ ამ დავალებაზე აბიტურიენტს ეწერება თავისი სახელი და გვარი ან თავისი ასხვისი, ჩვენ ხომ არ ვიცით ეს სწორდება, ისე ჩვენ არ ვიცით ვისაც ვასწორებთ. ამიტომ ძალიან გთხოვთ ისე და ისე ძვირფასო აბიტურიენტებო თქვენი სახელი და გვარი ან სხვისი ისე ვიმეორებ არ დაწეროთ განსაკუთრებით თემაში და წერილში, ანუ მერვე მეცხრე დავალებებში. ქალბატონ რუსუდან და ბოლო კითხვა, წლიდან წლამდე თუ იცვლება ვითარება, რომელ ენაზე იყო ყველაზე დიდი მოთხოვნა და აბიტურიენტთა უმრავლესობა რომელ ენას აბალებს 2018 წელს? დინამიკა არის ბოლო 5-6 წელი ძალიან გამოკვეთილი, იზრდება ინგლისური ენის აბიტურიენტების რაოდენობა, წელს ეს არის 10,000 ნახევარი, ანუ 30,493 ზუსტად ვიყვით, თუმცა 4% არ გამოცხადდა. რუსულმა წელს დაიკლო დაახლოებით 1000-ზე მეტი აბიტურიენტით ნაკლებია წელს ვიდრე შაშან იყო. ასევე სამწუხაროდ დაიკლო გერმანულმა და ფრანგულმა. ფრანგული ენის აბიტურიენტი ვინც აბარეს ფრანგულს სულ წელს 86-ია და გერმანული 560. თან თუ გავითვალისწინებთ რომ რაღაც პროცენტი არ ცხადდება, ამაზე ნაკლებია. ანუ დრამატულად მინდა ვთქვა, იზრდება ყოველწლიურად ინგლისური ენის აბიტურიენტების რაოდენობა, ვინც ინგლისურს აბარეს. მოკლედ ეს ძალიან ნათელი ტენდენცია და ალბათ გასაგები ტენდენცია ეს არის მარტო საქართველოს ამბავი მთელ მსოფლიოში ესეა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და ამომწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შევახსენებ რადიო მსმენელებს, რომ სატელეფონო ხაზზე იყო რუსუდან ტყემალაძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის უცხოური ენების ჯგუფის ხელმძღვანელი. ვაგრძელებთ ჩვენს თემას. ჩვენ დღეს საუბრობთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. აბიტურიენტები დღეს აბალებენ მესამე სავალდებულო გამოცდას. კიდევ ერთი გამოცდა, მნიშვნელოვანი გამოცდა, რომელსაც აბიტურიენტები ჩააბალებენ, ეს იქნება გეოგრაფია და სტუდიაში ჩვენი სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის გეოგრაფიის ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი დავით გოგელიძე. ბატონ დავით, 16 ივლისი არის დღე, როდესაც ის აბიტურიენტები, რომლებმაც აირჩიეს გეოგრაფია, უნდა გამოცხადდნენ საგამოცდო ცენტრებში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. 16 ივლისს იქნება გეოგრაფიის გამოცდა. ორი სესია იქნება, პირველი და მეორე სესია. რაოდენობა კვლავინდებურად ლიდერი არის არჩევის საგნებში გეოგრაფია ბოლო 3 წლის განმავლობაში დაახლოებით 12,500-მა აბიტურიენტმა არჩია. მეოთხე საგნად გეოგრაფია, შესაბამისად ორ სესიაზე განაწილდებიან აბიტურიენტები. ანუ ბოლო 3 წელი ეს რიცხვი დაახლოებით ესე 12-დან 13,000-მდე მერყეობს. ჩვენ ადრე გვისაუბრია ამ თემაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა რომ იგივე კითხვით მოგმართოთ. თქვენ რას უკავშირებთ აი ასეთ დიდ ინტერესს თქვენი საქმის მიმართ? რთული საწყველია, ვარაუდით შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ზღურის გადალახვა როგორც სტატისტიკური მონაცემები გვაჩვენებს, უფრო ადვილი არის გეოგრაფიის გამოცდაზე, შესაბამისად აბიტურიენტები და არა მარტო აბიტურიენტები, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ინსტიტუტები, უმაღლეს სასწავლებლები ირჩევენ მეოთხე საგნად გეოგრაფია, ძალიან ბევრი მიმართულებით არის მეოთხე საგნად შერჩეული გეოგრაფია, შესაბამისად ესეც განაპირობებს გეოგრაფიის ჩამბარებელ აბიტურიენტთა რაოდენობის ზრდას. ბატონ დავით, ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი გეოგრაფიის გამოცდამდე. ალბათ ჩვენ უნდა მივცეთ აბიტურიენტებს ის კონკრეტული რეკომენდაციები, წინასაგამოცდო რეკომენდაციები, რაც შეუძლიათ მათ გაითვალისწინონ, როგორ იმუშაონ თქვათ საგამოცდო პერიოდის დროს, რას მიაქციონ განსაკუთრებით ყურადღება. მოგახსენებთ პირველ რიგში მე იმედი მაქვს რომ აბიტურიენტები 10 წლის განმავლობაში ინტენსიურად ემზადებოდნენ ამ გამოცდისთვის. მთავარი სახელმძღვანელოები ეს არის განათლების სამინისტროს მიერ გრიფირებული გეოგრაფიის სახელმძღვანელოები მე-7-11 კლასის
ასევე აუცილებელი არის მათ უნდა გქონდეთ უნარები, რუკაზე მუშაობის უნარები, შესაბამისად საქართველოს ფიზიკური და მსოფლიოს ფიზიკური რუკები მათ გამოცდაზეც ექნებათ, რის საშუალებითაც მათ ექნებათ საშუალება რომ გამოიყენონ ეს რუკები და დავალებათა გარკვეული რაოდენობა სწორედ აი ამ რუკების გამოყენებას და ანალიზზეა ორიენტირებული. ეს არის რეკომენდაციები, რაც შეიძლება წინასწარ როგორ მომზადებულიყვნენ აი ამ გამოცდისთვის. ეს კითხვა ძალიან აქტუალური არის, იმიტომ რომ ეს არის ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც უნდა იცოდეს აბიტურიენტმა, რა შემთხვევაში არ სწორდება ნაშრომი. ხო შეიძლება აბიტურიენტი იყოს კმაყოფილი, თქვა თავისი ნაწერით, თქვა როგორ შეასრულა ტესტი, მაგრამ არსებობს ხომ გარკვეული შემთხვევები, თქვა უცხოური ენების შემთხვევაშიც მოგვახსენა ქალბატონმა უცხოური ენებისგან განსხვავებით ჩვენთან ძალიან უნდა მოინდომოს აბიტურიენტმა რომ არ გასწორდეს მისი ნაშრომი, აქ თუ იქნება რაღაცა ისეთი მინაწერი ან რაღაც ნიშანი, რომელიც იძლევა რაღაც იდენტიფიკაციას პიროვნებისა, მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩვენ შემთხვევაში გეოგრაფიის შემთხვევაში ესეთი ფაქტი არასდროს არ იყო დაფიქსირებული, ნაშრომი არ გასწორებული ყო, ჩვენ არ აგვაქვს არც ესე, არც თემა, სადაც შეიძლება ბავშვმა მიუთითოს სახელი და გვარი, ამიტომ გეოგრაფიის შემთხვევაში ესეთი სიტუაცია არ ქონია და იმედი არც წელს არ იქნება. გამოცდის ხანგრძლივობა. გამოცდის ხანგრძლივობა არის 2 საათი და 40 წუთი. ეს დრო ოპტიმალურია ნამდვილად. სავსებით საკმარისია ეს დრო იმისათვის, რომ აბიტურიენტმა წყნარად, შვიდად შეასრულოს ტესტი და გადაამოწმოს კიდევაც, ისე გვაქვს ჩვენ გათვლილი ეს დრო, რომ გადამოწმების საშუალებაც ექნება რამდენიმე 10 წუთის განმავლობაში, რომ გადაამოწმოს თავისი პასუხები, რამდენად სწორად გადაიტანა პასუხების ფურცელზე. ამიტომ დროის თვალსაზრისით ნერვიულებენ აბიტურიენტები, სავსებით საკმარისი დრო იმისათვის, რომ დაძლიონ ეს ტესტი. ქულების გადანაწილება როგორ ხდება ტესტში და ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ და გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ისევ გავაგზავნებთ გეოგრაფიის გამოსასწავლებლად. 59 ქულა არის ტესტის ჟამური ქულა, აქედან ნაწილი არის დახურულბოლოიანი კითხვების, ხოლო ნაწილი ღია ბოლოიანი კითხვების. წილი ამ კითხვებისა ჯერჯერობით დახურულბოლოიანების სასარგებლოდ იხრება და რადგან გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ღიაბოლოიანი დავალებები სამწუხაროდ უჭირთ ჩვენს აბიტურიენტებს, მაგრამ ჩვენ სამომავლოდ დაანონსებულიც გვაქვს, რომ მომავალ წელს იქნება გარკვეული ცვლილებები გეოგრაფიის გამოცდაში და ამას სექტემბერში დაწვრილებით ალბათ კიდევ გვექნება საუბარი ამის შესახებ, ჩვენ საიტზეც განვათავსებთ და ალბათ ეთერშიც. ანუ განსხვავებული ფორმატით იქნება. ფორმატი შეიძლება, იმიტომ რომ წილი გაიზრდება ალბათ სავარაუდოდ ღია დავალებების წილი მომავალში გაიზრდება, ეს დაანონსებულიც გვაქვს უკვე ქალბატონო მაიამაც ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა ამის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. გადაცემაში ახლა რეკლამის დრო არის და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. მე გადაცემის წამყვანი თეიკო ანჯაფარიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის ერთიანი ეროვნული გამოცდები. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ მქონდა ჩართვა, სატელეფონო ჩართვა უცხოური ენების ჯგუფის ხელმძღვანელთან, ქალბატონ რუსუდან ტყემალაძესთან. ჩვენი სტუდიის სტუმარი არის დავით გოგელიძე, გეოგრაფიის ჯგუფის ხელმძღვანელი და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება ისტორიის ჯგუფის წარმომადგენელი ქალბატონი მანანა ჯავახიშვილი. მოგესალმებით ქალბატონო მანანა. მივესალმებით ჩვენს აბიტურიენტებს და უსურვებ მათ, რა თქმა უნდა, წარმატებებს 2019 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. ქალბატონო მანანა, თქვენ ისტორიის გამოცდა, როდის არის დაგეგმილი, როდის ჩატარდება ისტორიის გამოცდა და წელს რამდენი აბიტურიენტი არის დარეგისტრირებული თქვენი გამოცდისათვის, ანუ რამდენმა აბიტურიენტმა აირჩია ისტორია ჩასაბარებლად? ეროვნული გამოცდების ესე იგი ისტორიის გამოცდა ჩატარდება 17 ივლისს.
ორ სესიად. დაახლოებით ფიქსირებულია 12000 აბიტურიენტი. და ჩვენ აბიტურიენტს უსურვებთ რა თქმა უნდა წარმატებებს ამ გამოცდაზე. დარწმუნებული ვარ რომ აბიტურიენტებს აქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ მსმენელებსაც რომ მივაწოდოთ გავზიაროთ ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია გამოცდის განცდების, ქულებისა და ბარიერის შესახებ. მოგახსენებთ, იგი 25%-ია ბარიერი, შემდგომში უკვე როგორ გაწყვეტს ესა თუ ის უნივერსიტეტი ასწევს თუ არა ბარიერს, ეს უკვე მათი საქმეა, რა თქმა უნდა გააჩნია რომელ უნივერსიტეტის რომელ პროგრამას ირჩევს აბიტურიენტი, მაგრამ მინიმალური ზღვარი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ დანიშნული არის 25%, მოგეხსენებათ, მაქსიმალური ქულა ტესტის არის 70%. 70 ქულა, მაქსიმალური ქულა 70. როგორი არის წინაწლების სტატისტიკა თუ დაფიქსირებულა უმაღლესი ქულა 70 ქულა? დაფიქსირებულა ყოფილა ესეთი შემთხვევები, ოღონდ რა თქმა უნდა ძალიან მცირე რაოდენობით 1 თუ 2 აბიტურიენტი იყო ასეთი, რომელმაც შეძლო უმაღლესი ქულის აღება. თქვათ 69-68 ქულაც, ესეც არის ძალიან იშვიათი და მხოლოდ ძალიან მცირე რაოდენობა იღებს ასეთ მაღალ შეფასებას. შეეხება თქვათ მინიმალური ზღვის გადალახვის პროცენტსაც, ისიც არის ფაქტობრივად მინიმალური, ის არცდება 8-9% იმ პოპულაციიდან, რომელიც აბარებს ისტორიის გამოცდას, ასე რომ როგორც მინიმალური, ისე მაქსიმალური ქულები არის, რა თქმა უნდა, ძალიან ცოტა რაოდენობით, დაბალი პროცენტია და ესეც უნდა იყოს, ეს არის ზოგადად კლასიკური, ესე იგი ტესტირების კლასიკური თეორიის და ამიტომ ამაში პრინციპში ახალი არაფერია. მე იმედი მაქვს რომ წელსაც ამ მინიმალურ ზღვას გადალახავენ უმეტესობა, უმრავლესობა ჩვენი აბიტურიენტების და არ შეექმნებათ არანაირი პრობლემები. ქალბატონო მანანა, წინასაგამოცდო რეკომენდაციები როგორია ისტორიის ჯგუფის ხელმძღვანელისგან, რას მიაქციონ განსაკუთრებით ყურადღება აბიტურიენტებმა? მოგახსენებთ, ეს თემა ძალიან აქტუალური ხდება ყოველი გამოცდის წინ, მათ შორის ისტორიის გამოცდის წინაც, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მათ არიღელონ, ძალიან ყურადღებით გულდასმით წაიკითხონ ტესტის ინსტრუქციები, პირობები, ყოველი დავალების პირობა, რა სიტყვა ყოველი დავალება კონკრეტულად რა მოთხოვნა აქვს და აი ზუსტად იმ მოთხოვნას უპასუხოს. ასევე ძალიან ესე ყურადღებით კონცენტრირდეს ინსტრუქციებზე, რომლებიც ახლავს რა თქმა უნდა ყოველ ტესტურ საერთოდ ტესტს და ყოველ ტესტურ დავალებას თავისთავად და უფრო ზოგადია ხა მე რაც გითხარით, ასევე ზოგად ასე ვთქვათ რჩევაში ისიც გავა რომ ყურადღება მიაქციონ გარკვევის წერას. იმიტომ რომ ხშირად ზოგს ისეთი გაკრული ხელი აქვს, რომ შემდგომში გასწორების დროს ჭირს ხოლმე მათი ხელის გარჩევა. ან და თუნდაც აი პასუხების ფურცელთან ურთიერთობის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პასუხები დააფიქსირონ ზუსტად მათთვის იმ კონკრეტული დავალებისთვის გამოყოფილ ადგილას, რომ შემდგომში გასწორების პროცესში კარგად ჩანდეს, აი ეს მათი პასუხი გარკვეული იყოს, რომ კონკრეტულად ამ დავალებაზე არის მოცემული და არა სხვა დავალების პასუხია, ანუ არ გადავიდნენ სხვა დავალების ველზე. ეს არის უფრო ზოგადი სახის უფრო ყურადღების კონცენტრაციის საკითხი. ხოლო რაც შეეხება თქო შინაარსობრივ საკითხს, კონტენტური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, რომ აი აზრობრივად ხშირია რომ როდესაც სტუდენტს უნდა უბრალოდ აბიტურიენტს მოსმოვალ სტუდენტს საკუთარი ცოდნის გამოვლენა და ხშირად უფრო მეწევს ხოლმე, ვიდრე ამას ითხოვს ტესტი, ამას ითხოვს კონკრეტული დავალების შეკითხვა. და ამ შემთხვევაში აი ამ მიზნით რომ თქვა თავისი ერუდიციის გამოვლენა უნდა, ხშირ შემთხვევაში უშვებს ხოლმე შეცდომებს და მე ეს ფაქტიურად უნულებს მის ასე ვთქვათ მთელ პასუხს. აი ესეთი შემოჩება იქნება, რომ ძალიან ყურადღებით წაიკითხონ შეკითხვა და აი კონკრეტული პასუხები გასცენ და არ შეიკავონ თავი გამსწობისგან, თუ ამას არ მოითხოვს რა თქმა უნდა კონკრეტული დავალების შეკითხვა.
ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აბიტურიენტებისათვის და ისინი გაითვალისწინებენ თქვენს რეკომენდაციებს. შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ სატელეფონო ხაზზე იყო შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ისტორიის ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა ჯავახიშვილი, ხოლო ჩვენი სტუდიის სტუმარი არის დავით გოგელიძე, გეოგრაფიის ჯგუფის წარმომადგენელი. ბატონ დავით, რაღაცა გარკვეული რეკომენდაციები ემთხვევა ერთმანეთს, ანუ არის საერთო რეკომენდაციები რომ და ამ რეკომენდაციებს ყველა ჯგუფის ხელმძღვანელი აძლევს ხოლმე აბიტურიენტებს. დიახ, აი ქალბატონმა ძალიან კარგად აღნიშნა, მეც მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ კონკრეტულად უპასუხონ იმ შეკითხვას, იმ დავალებას, რომელიც მოცემული არის ტესტში. და არ არის საჭირო ზედმეტი წიაღსვლები, სადაც ეს ალბათობა, შეცდომის დაშვების ალბათობა არის ძალიან მაღალი. ამიტომ უმჯობესია ყურადღებით წაიკითხონ კითხვის პირობა, დავალების პირობა და კონკრეტულად მომწურავად უპასუხონ ამ შეკითხვას და ყოველგვარი ზედმეტი დანამატების გარეშე, რადგან იქ ჩვენ ტესტის ინსტრუქციაში პირდაპირ გვაქვს მითითებული, რომ დავალება, რომელიც შეიცავს ფაქტობრივ შეცდომას, ან სწორ პასუხთან ერთად დაფიქსირებული არასწორი, მაშინ უკვე გამსწორებელი ვეღარ ხვდება, იცის თუ არა ბავშვმა ეს საკითხი, სადაც არის სწორი პასუხი, არასწორი პასუხი და ბუნებრივია ესეთი დავალება, ესეთი შეკითხვა განულებული იქნება. ყურადღებით გაეცნოთ დავალების პირობას, ეს არის მთავარი რეკომენდაცია. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი არის პასუხების ფურცელში პასუხების გადატანა. მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილო ეგრეთ წოდებულ დახურებულიან შეკითხვებზე, სადაც ჯვრები უნდა დასვან. იქ არის მთელი ბლოკი, თქვა 20-30 შეკითხვა, სადაც ეს ჯვრებია დასასვენი და ძალიან ყურადღებით გადაიტანონ ეს ჯვრები, იმიტომ რომ საკმარისია ერთით აასილოს ბავშვმა ეს ნომერი. შეიძლება ყველა პასუხი გამოვიდეს არასწორი. ამიტომ ყურადღებით ნომრის გასწვრივ გადაიტანოს შესაბამისი კითხვის პასუხი, ან დასვან ჯვარის სწორ ადგილზე და გადაამოწმონ ამისთვის კიდევ ერთხელ მეორე საკმარისი დრო ექნება. ქალბატონმა მანანამ აღნიშნა, რომ არის შემთხვევები, როდესაც აბიტურიენტები იღებენ უმაღლეს შეფასებას 70 ქულას ისტორიის გამოცდაზე. გეოგრაფიის გამოცდას ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, ჯერჯერობით არ ყოფილა, ხო, მაქსიმუმ? სამწუხაროდ ჯერჯერობით გეოგრაფიის გამოცდაზე მაქსიმალური ქულა დაფიქსირებული არ არის. ბატონ დავით, ორი სესია 12500 აბიტურიენტი, ეს გულისხმობს იმას, რომ აუცილებლად იქნება გათანაბრება. აუცილებლად იქნება გათანაბრება. და რომ აუხსნათ ჩვენს მსმენელებს რა იგულისხმება. ნუ გათანაბრების შემთხვევაში სხვადასხვა ვარიანტზე, ახლა ჩვენ სტატისტიკას თუ დავაკვირდებით, ბოლო 3 წლის განმავლობაში ერთქულიან განსხვავებას იძლევა ხოლმე პირველი და მეორე ვარიანტი. და ამიტომ შესაძლებელია გამსვლელი ქულა უფრო მაღალი იყოს, თქვათ, მეორე ვარიანტში და უფრო დაბალი იყოს პირველ ვარიანტში. ეს წინასწარმეტყველება საკმაოდ ძნელია, ეს უკვე როცა ტესტირება დასრულდება და შეჯამდება ეს უფრო შეფასდება ყველა ნაშრომი, ამის შემდეგ მოხდება ეს გათანაბრების პროცესი, რომლის შესახებაც ინფორმაცია მოცემულია ჩვენ საიტზე, ვისაც აინტერესებს დეტალურად შეუძლია გაეცნოს ამ გათანაბრების პროცესს და იმ ფორმულას, რომელიცაც ხდება ეს გათანაბრება. და ბოლო კითხვა, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, პედაგოგთა კომპეტენციის დადასტურება, პედაგოგები შეუერთდებიან უკვე ხვალიდან თუ არცების საგამოცდო პროცესს, საბუნებისმეტყველო საგნები და გეოგრაფია. გეოგრაფია 18-ში იქნება და საბუნებისმეტყველო დაწყებითის პირველ მეექვსეს პედაგოგები ხვალ ჩააბარებენ გამოცდას და ტესტირებას გაივლიან. ტესტირების დრო არის 5 საათი. ეს კომპლექსური ტესტია, რომელიც შედგება საგნობრივი კომპეტენციისა და ასევე მისგან, რა ქვია, აკადემიური უნარებისგან ორ ნაწილად იყოფა ეს ტესტი და ბუნებრივია აქ შედის გეოგრაფიის, ბიოლოგიის, ფიზიკის, ქიმიის საკითხები და ასევე მოუწევთ ესეს დაწერა და ტექსტის ანალიზი. და რამდენ სხვა არის, როგორ არის განსაზღვრული თუ არცებობს სხვა თუ როგორ ფასდეთია? მაქსიმალური ქულა არის 65 ამ ტესტისა. ნუ ზღვრებს რაც შეეხება, აქ ცოტა რთული სისტემაა.
ვინც შემოდის ჯერ არ არის პედაგოგი და უნდა დაადასტუროს პედაგოგობის სურვილი, აქ სხვანაირად ხდება ამის განსაზღვრა, ხოლო მოქმედი პედაგოგებისთვის საკმარისია რაღაც გარკვეული რაოდენობის ქულების დაგროვება, რომ დაადასტუროს კომპეტენცია. ბატონ დავით, რა რეკომენდაცია გექნებათ მათთვის და ამით უკვე მართლა სრულდება ჩვენი გადაცემა? პედაგოგებს ანალოგიური არ ინერვიულონ 5 საათს საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ დაძლიონ ეს ტესტი, ყურადღებით გაეცნონ ინსტრუქციებს თითოეული დავალებისთვის და ასევე ყურადღებით გადაიტანონ პასუხების ფურცელში აი მათი პასუხები და გარკვევით წერონ, რათა გამსწორებელს საშუალება ჰქონდეს გაარკვიოს მათი პასუხები. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი წარმატებას ვუსურვებთ აბიტურიენტებს და ყველა აპლიკანტს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დავით გოგელიძე, გეოგრაფიის ჯგუფის ხელმძღვანელი. დღეს ჩვენ ასევე ვისაუბრეთ უცხოური ენების გამოცდასა და ისტორიის გამოცდაზე. ჩანაწერის ნახვა თქვენ შეგეძლებათ რადიო იმედის ვებგვერდზე. კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებას და იმედიან კვირას და ასევე იმედიან კვირას. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.